პოლიტიკური ძალების პოზიციები ცხრიანში 5 წუთით თითოეულ პოლიტიკურ ძალას საომშვიდობისა ბატონ დავით ბერძენიშვილი უპასუხებს პირველი ჩვენ შეკითხვებს რესპუბლიკური პარტია უმრავლესობა ბატონ დავით შეიძლება თუ არა რომ აღმოჩნდეთ რესპუბლიკური პარტია უმრავლესობის უმცირესობაში აი შინაგან საქმეთა სამინისტროში ერთ-ერთი გასაღების დატოვების კენჭისხრისას აი კანონ პროექტის მხარდაჭერის წინააღმდეგობის პროცესში მოგესალმებით. ბუნებრივი და ცხარე და ამასთანავე ნორმალური საკანონმდებლო პროცესია. ჩვენთვის ძალიან პრინციპულია ის, რომ დავამთავროთ ის მანკიერი პრაქტიკა, რაც ჰქონდა წინა ხელისუფლებისგან. ჩვენ გსურს, რომ მოსახლეობა, საზოგადოება, ამომრჩეველი, ჩვენი ამომრჩეველი, სხვისი ამომრჩეველის თითეული ადამიანი იყოს დარწმუნებული იმაში, რომ ხელისუფლება მას უკანონოდ არ უსმენს. ამიტომ ვახტანგ ხმალაძის პროექტი ჩვენი აზრით არის ამ კითხვებზე პასუხის უკეთგამცემი. ვახტანგ ხმალაძე, დავით უსფაშვილი, თინა ხიდაშელი, გიგლა აგულაშვილი ეს რესპუბლიკელებიდან კვალიფიციური იურისტები, შალვა შავგულიძე, რომელიც საერთო მთავარი ავტორი არის ამ კანონ პროექტების, თამარ კორძაია, ბევრი კვალიფიციური იურისტი ამ პოზიციაზე დგას და მე მათ ვენდობი, მათ კვალიფიკაციას და წესიერებას ვენდობი. ამიტომ ერთ გასაღებზია ლაპარაკი ჩვენს პროექტშიც, ერთ გასაღებზია რეალურად ლაპარაკი ეკბ-ს ელიას და მისი პარტნიორების პროექტშიც. თუმცა ისინი ლაპარაკობენ, რომ თითქოს მეორეც არსებობს, მაგრამ ინსპექტორმა ქალბატონმა ქალდანმა ძალიან მკაფიოდ განსაზღვრა, რომ მას ზედამხედველობის ფუნქციაში ესმის თავისი როლი, მის სამსახურის როლი და არა რაღაცა ნახევარ გასაღებში, რომელიც თითქოს არის იმ პროექტში, თუმცა რეალურად ძირითად გასაღებზია ლაპარაკი. ბატონ დავით. ბ-ს ელიას პროექტით ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროში, ჩვენი პროექტით ეს არის გარეთ. ჩვენ ვთავაზობთ მარეგულირებელ კომისიას, შესაძლოა იყოს რომელიმე სხვა სტრუქტურა. ბატონ დავით, აი ამ პროცესში სწორედ ეს არ იქნება მარტივი პროცესი უმრავლესობისთვის, სავარაუდოდ შესაძლოა რომ თქვენ გიხილოთ უმრავლესობასთან გართულებულ ურთიერთობებში რესპუბლიკელები თუ არა უმრავლესობის გარეთ. რესპუბლიკელები ვართ დამფუძნებლები ამ უმრავლესობის სხვა ჩვენს პარტნიორებთან ერთად. ის ადამფუძნებლო დოკუმენტები ჩვენი დაწერილიც არის, რბილად რომ ვთქვა, დეკლარაცია, რომელიც 12 პუნქტისგან შედგება და საარჩევნო პროგრამაში დიდი არის ეს რესპუბლიკელების სული, როცა ივანიშვილმა შექმნა ეს კოალიცია, პირველები ბუნებრივია მიგვიწვია რესპუბლიკელები. ჩვენ იქ ვარ, ჩვენთვის კოალიცია არის ჩვენი საარჩევნო პროგრამა და ჩვენი სადამფუძნებლო დოკუმენტები. ამ თვალსაჩინით მე ასე შორს არ წავიდოდი, მე არ ვფიქრობ, რომ დღეს ეს საკითხი დგას და დარწმუნებულია, რომ ეს არ არის დღეს თემა. თემა არის ერთი კონკრეტული ძალიან მნიშვნელოვანი კანონ პროექტი, სადაც ჩვენ უფრო ვიცავთ ადამიანის უფლებებს ჩვენი აზრით, ამასთანავე კარგად ვიცავთ ქვეყნის უსაფრთხოებას, ვიდრე ალტერნატიული სხვა პროექტის ავტორები. და ბოლო შეკითხვა, ბატონ დავით, თუ შეგიძლიათ მითხრათ, თქვენი აზრით დაჭირდება თუ არა პრეზიდენტს ხელახალი ვეტოს გამოყენება, თუ კი შინაგან საქმეთა სამინისტროში გასაღების დატოვების ვერსია მიიღებს ხმათა უმრავლესობას და ასეთი პროგნოზიც კეთდება, რომ სავარაუდოდ თქვენი კანონ პროექტი ვახტანგ ხმალაძის ავტორობით დამარცხდება. არ ვიცით, ვნახოთ, თეორიულად შესაძლებელია, რომ პირველი მოსმენით ორივე კანონ პროექტმა მიიღოს ხმების სათანადო რაოდენობა, შესაძლოა ერთ-ერთმა მიიღოს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ რომელი კანონ პროექტიც უნდა გავიდეს, ერთი იქნება თუ მეორე, ეს პარალელურ პროცესში მიდის. მე არის მეორე მოსმენა. მეორე მოსმენაზე თითოეულ მუხზე არის ალტერნატივები. ჩვენ გავაგრძელებთ ბრძოლას ნებისმიერ შემთხვევაში ან ჩვენი კანონ პროექტის გატანას შევძლებთ და კანონად ვაქცევთ, ან მეორე კანონ პროექტის მეორე მოსმენაზე ალტერნატივებით ჩვენ ვეცდებით, რომ დავაახლოთ ჩვენს კანონ პროექტს. ეს არის პოლიტიკური საკანონმდებლო პროცესი,
კარგი, ცხარე, ნორმალური საკანონმდებლო პროცესია. Რა დაედება წინ პრეზიდენტს და რა გადაწყვეტილებას მიიღებს ის, ამაზე დღეს ლაპარაკი ბუნებრივია, ნაადრევია და ხოსვის მოტივებზე მე ვერ ვილაპარაკებ. Მადლობა დავით ბერძენიშვილს, რესპუბლიკური პარტიისა და უმრავლესობის წარმომადგენელს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს ნაციონალური მოძრაობის